მოგესალმებით ყველას. მე უკვე ბელგიაში ვარ. უკვე ჩამოვიდა ძალიან ბევრი ადამიანი და იწყებს ჩამოსვას მთელი ევროპიდან, ამერიკის კონტინენტიდან, სხვადასხვა აზიიდან და სხვა ადგილებიდან და საქართველოდან და ზეკ კვირას დღის 5 საათზე ჩვენ ყველანი ვიკრიფებით ლიეჟში კონგრესთა ყველაზე საინტერესო სასახლეში ბელგიაში და ჩვენ ვაწყობთ სოფლიო ქართველთა კრებას. ძალიან საინტერესო კრება იქნება, ძალიან საინტერესო დისკუსია იქნება და მე ვფიქრობ ამას მოყვება ძალიან მაგარი გაგრძელება. გელოდებით ყველას. ძალიან ბევრი საინტერესო ქართველი მოდის ჩვენ თანამემამულე საქართველოდან, საქართველოს პარკების გარედან და რეგისტრაცია იწყება უკვე დღის 4 საათიდან. ერთ სული მაქვს, როდის ყველანი ერთად აღმოჩნდებით ლიეჟში, ევროპის შუაგულში. ძალიან ადვილია ჩავოსა გერმანიიდანაც, საფრანგეთიდანაც, ჰოლანდიიდანაც, ევროპის სხვა ქვეყნებიდან, პრაქტიკულად ყველაფრის ცენტრია და ძალიან ადვილია სატრანსპორტო მიდგომა. ლიეჟში თვითონ კონგრესის სასახლე იცის ყველა, მაშინ რომ პოლა იქნება ძალიან ადვილი. აბა თქვენიც გელოდებით იქ.